და ოჯახები ინგრევა, აი ათასობით ოჯახი ინგრევა. ამით ქვეყანაც ინგრევა, ეხლა ოჯახი სახელმწიფოს გარკვეული საწყისი და ფუძე არის ოჯახი. ანგრევენ ოჯახებს, ქალს ეუბნებიან, არ უნდა იმას ხდა დაუთმო შენ ქმარს. გამოდი, ერთ-ერთი ტელესექსდივა რაღაცა ბეგემოც რო გავს, გამოვიდა. ერთხელ თუ გათხოვდიოდა, მეორეჯერ რატო უნდა გათხოვდეო? ეგრა უნდა ქალის მსახური რა უნდა იყო? შეიქმნა ორგანიზაცია ფუჩუ, რომელიც ეხლა ბოდიში მაყურებელთან ამ სიტყვის გამო, მაგრამ თავისთავად ეს ეძახიან მერაც ხალხს სახელ ხوار დავარქმევ და ატარებენ აქციას არა კაცის მსახურებასო და ესე იგი აი რა დღეშია ეს ქვეყანა რომ ესე იგი შეჭამეს ეს ბიჭი რომ ისთვის ეხლა რომ ეს ავანტყოფი ქალი რომელიც აი არ ვიცი რა რა უნდა და ეხლა ვერ გავიგე რა რამე ესე იგი რაღაცა რომელი ნაუკი მიკემბელის და სიდი კროუფორდის კარიერა მას ქონდა რომ რაღაცა მართლა ამ კაცს შეეშალა ესე იგი რა უნდა და რომ ესე იგი მთელი ეს ისა რაღაცას მიშლიდა და ვირთხა მიწოდაო საქშო ესე იგი თურმე ვირთხა რო უწოდა მართლა არ ვიცი აი ამის გამო ეს იგი